წერილი გულწრფელ ახალგაზრდებს სხვა არა გულწრფელ ახალგაზრდებზე. გვირდებით, რომ ქართული სახელმწიფო იზრუნებს ყველა გულწრფელ ახალგაზრდაზე, მათ შორის ისეთებზეც, რომლებიც დღეს შეცდომაში არიან შეყვანილი. გიგლა ბერბიჭაშვილი და ილია ჭავჭავაძე, შავი ფულით დაფინანსებული ორგანიზაციები და ელექტორატის IQ. რაც არ უნდა სადონ, რომ აი ამდენი ათასი მოქალაქის პროტესტი დაიყვანონ ნაცებამდე, შანსი არ არის არ გამორ. დაასრულეთ ეს თავის მოტყუება და შეხედეთ სიმართლეს თვალებში. ვი როგორ გაიგო ირაკლი კობახიძის რცელი Facebook პოსტი? თავარი გზავნილი ამ წერილის არის, რომ დავფიქრდეთ. შევიდეთ ჩინაში, თუ ადვილი არის, რომ ვიღაცები ემოციებს ააყოლონ. სწორედ ესე ახალგაზრდულ ენერგიას და ემოციას იყენებენ ხოლმე ისინი, ვინც უკან რიგებში არიან. ძალადობა თბილისის ქუჩებში. გავიგეთ, გამოთხილებას შეისმა, რაღაცას განვიცით, ამოდენი ადამიანი იყო ნიღბებით. სასტიკად ნაცემი ადამიანები, ხმაურიანი დაკავებები და შეურაცხყოფელი წარწერები. ფეხებს იტყალნენ სახის მიმართულებით, დავიცავენ მუშტებით. პოლარიზაცია პიკს აღწევს. ყველა მხარეს მოუწოდებ პირველ რიგში მათ, ვინც პირველმა აიღო ეს ინიციატივა ხელში, შეწყვიტონ მსგავსი რამ. ყველაფერზე წამსვლელი ადამიანების შეგროვება. ახალი ფარული ჩანაწერი ფორჯისგან. დაუმორჩილებლობა, საბოტაჟი და დედის მაგის ვაგროვებ ამ ადამიანებს, ვინც რა ყველაფერზე წამსვლელები არიან. ყველაფერზე ადამიანის მოკლავე და იმით. სად უნდა შესვლა, ვისი მოკლა და რატომ სჭირდებათ ბევრი ადამიანი? ვილაპარაკობს რევოლუციურ გეგმაზე. ეთერშია კურიერი 9:00-ზე. ნათია ლაზაშვილთან და დავით კაკულიასთან ერთად. კონოყურებთ კურიერ 9:00-ზე. დღეს 10 მაისია, გიყვები დღის მთავარ თემებს და მოვლენებს აღამშვიდობისა. ზუსტად 1 საათში იწყება საქართველოს პრემიერ-მინისტრის შეხვედრა ტელემედიასთან, რომელსაც რუსთავი ორიც პირდაპირ ეთერში გადასცემს. მანამდე კი ირაკლი კობახიძე თავის მოსაზრებებს ეპისტოლარულ ჟანრში აქვეყნებს. ვრცელი წერილი გულწრფელ ახალგაზრდებს სხვა არა გულწრფელ ახალგაზრდებზე. პრემიერი ცდილობს დაარწმუნოს აქციებზე მოსიარულე ახალი თაობა, რომ ისინი თანატოლების მცირე ნაწილს ოპოზიციაზე შავი ფულით დაფინანსებულ NGO-ებს შეცდომაში ჰყავთ შეყვანილი. გაზომილია ელექტორატის ინტელექტის კობახიძე აცხადებს, რომ ქართული ოცნების ამომრჩევლის მაღალი IQ აქვს და ამიტომაც ხელისუფლება ამ ამომრჩევლის დაკვეთით იმოქმედებს. ირაკლი კობახიძე ასევე დარწმუნებულია, რომ მოვადრო, როდესაც შეცდომაში შეყვანილი ახალგაზრდები მიხვდებიან, რა დიდი უბედურება აცილა მაღალი ინტელექტის ადამიანების მიერ არჩეულმა ხელისუფლებამ ქვეყანას და რამდენად მნიშვნელოვანია ევროკავშირში შესვლა ღირსეულად სუვერენული სახელმწიფოს სახით. შეცდომაში შეყვანილებს პრემიერ-მინისტრი 70 წლის ილია ჭავჭავაძეს და 29 წლის გიგლა ბერბიჭაშვილსაც ახსენებს, რომელსაც კობახიძის თქმით საკუთარი თავი პროგრესული გულწრფელი ახალგაზრდა, ხოლო ილია ჭავჭავაძე ჩამორჩენილი არაკეთილსინდისიერი მოხუცი ეგონა. მთავრობის მეთაურის ცელპოს უკვე მოყვა შეფასებები. მათ შორის ინტელექტის კოეფიციენტზე, ვინ როგორ აფასებს IQ-ს მიხედვით ამორჩევლის დათვლას და ზოგადად პრემიერ-მინისტრის დღევანდელ წერილს, ქეთი ზანთარაია მოგვიყვება. პრემიერ-მინისტრის ღია წერილს გამოქვეყნებიდან მალევე მოყვა ოპოზიციის მხრიდან, რა თქმა უნდა, არაერთგვაროვანი შეფასება. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ახლა მართველი პარტია მაქსიმალურად ცდილობს აქციის მონაწილების კონკრეტული ჯგუფის დაკავშირებას ოპოზიციურ პარტიებთან და ამ აქციების პოლიტიკურ ჭრილში გადაყვანას, თუმცა ისინი დღეს კიდევ ერთხელ ცდილობდნენ იმას, რომ მაქსიმალური დისტანცირება მოეხდინათ აქციის მონაწილეებისგან, თუმცა ასე არ ფიქრობენ სახელისუფლებო პარტია და მიაჩნიათ, რომ კონკრეტული ჯგუფები სწორედ პოლიტიკური ინტერესით მოქმედებენ. 4 წლის მოვლენების ქრონოლოგია პრემიერ-მინისტრმა ერთ და ვრცელ წერილში გააერთიანა. ღია წერილი გულწრფელ ახალგაზრდებს ასე დასათაურდა მიმართვა. საუბარი კი სწორედ იმ საპროტესტო აქციების შეფასებით დაიწყო, რომელიც რამდენიმე კვირაა იმართება. ირაკლი კობახიძის განცხადებით, პროტესტში გულწრფელი ახალგაზრდებიც მონაწილეობენ, თუმცა გზავნილები ძირითადად მისივე შეფასებით არა გულწრფელ ახალგაზრდებს ეხება. ვისი ინტერესებით მოქმედებენ ისინი? მთავრობის მეთაურმა წერილის პირველ ლივე აბზაცი დაასახელა პარტიები, რომლებიც მისივე თქმით სწორედ ახალგაზრდების ნაწილის მიღმა დგანან. ბევრს არ ვისაუბრებ იმაზე, რომ აქციებში სტაბილურად მონაწილე ახალგაზრდების დიდი ნაწილი სრულიად არაგულწრფელი ახალგაზრდა ნაციონალები არიან. ესენია ნაცმოძრაობის, გვარამიამელიას, გახარიას, ხაზარაძის, ახალგაზრდული ორგანიზაციები, რომლებიც ათეულობით მოძალადე ახალგაზრდა საერთიანებს. ხაზარაძე აფინანსებს მოძრაობა ჯენზისაც, რომლის ლიდერიც ჯენზის ასაკს მკვეთრად არის გადაცილებული. აქციებზე აქტიურობენ კეზერაშვილისა და უცხოელი დონორების მიერ შავი და გაუმჭვირვალე ფულით დაფინანსებული ძალადობრივი ახალგაზრდა
ახალგაზრდული ორგანიზაციები. Სირცხვილია ფრანკლინის კლუბი, მომავლის აკადემია, სტუდენტები ევროპული მომავლისთვის, მოძრაობა თავისუფლებისთვის, ჯიუტი, ტალღა, ნაბიჯი, წერტილი, დაფიონი, რომლებიც 200-მდე აქტივისტს რეგულარულად უყრიან თავს და უშუალოდ პარტიულ აქტივთან ერთად მოძალადე ახალგაზრდების ძირითად ბირთვს შეადგენენ. ამ არაგულწრფელ ახალგაზრდებთან ერთად, რა თქმა უნდა, აქციებში მონაწილეობენ გულწრფელი ახალგაზრდებიც, რომლებსაც ჯერათ, რომ აქციაზე დგომით კარგდა მნიშვნელოვან საქმეს აკეთებენ. ერთ-ერთი ასეთი ჩემი ნაცნობი გულწრფელი ახალგაზრდის პოსტები ხშირად მხვდება ფეისბუქში და შევეცადე მივყოლოდ იმის ლოგიკას. ეს ახალგაზრდა დღეს 25-27 წლის იქნება. 2020 წლიდან ის რევოლუციის ორივე მცდელობას აქტიურად უჭერდა მხარს და ალბათ არც ერთი ოპოზიციური აქცია არ გამოუტოვებია. 2020 წელს მან ხმამისცა ნაციონალებს. იმდენჯერ აქვს ფეისბუქში დაწერილი, რომ ნაცია არ არის, სავარაუდოდ პარტია ნაცმოძრაობისთვის ხმის მიცემის თავის თავთანაც მოერიდებოდა. ეს ახალგაზრდა არჩევნების ღამეს აღშფოთდა, როცა მთავარი არხისგან შეიტყო, რომ ცესკომ არჩევნების შედეგები დაგვიანებით გამოაქვეყნა და ერთ-ერთი პირველი გავიდა ნაცების აქციაზე, რომელიც ცესკოში შეჭრის მცდელობით დასრულდა. მართალია, რამდენიმე თვის შემდეგ გაიგო, რომ ერთმაც და მეორემაც მოატყუა და სინამდვილეში ცესკომ შედეგები სტანდარტულ დროს გამოაქვეყნა, მაგრამ მთავარი არხისა და NGO-ებისთვის საყვედურის დაპოსტვა აზრადაც არ გაუვლია. ეს გულწრფელი ახალგაზრდა მაშინაც აღშფოთდა, როცა ცესკოს შედეგები NGO-ს პარალელური ხმის დათვლას აცდა. თუმცა აღშფოთება იმაზე აღარ გამოუხატავს, როცა NGO-მ 5 კვირის დაგვიანებით თავადვე აღიარა, რომ სწორედ მისი პარალელური დათვლა აცდა ცესკოს შედეგებს და არა პირიქით. ჩვენი გულწრფელი ახალგაზრდა 2021 წელს აქტიურად ითხოვდა ხელისუფლების მიერ მიშელის შეთანხმების ხელმოწერას, თუმცა ის საერთოდ არ აღშფოთებულა, როცა ნაცმოძრაობამ და ევროპულმა საქართველომ ამ შეთანხმებას ხელი არ მოაწერეს და საქართველოში ჩამოსულ მიშელთან მისვლაც კი არ იკადრეს. სამაგიეროდ გაგულისდა, როდესაც ნაცების ხელმოწერის 100-დღიანი უშედეგო ლოდინის შემდეგ ეს შეთანხმება ქართულმა ოცნებამ ანულირებულად გამოაცხადა. 2021 წლის ნოემბრიდან 2022 წლის თებერვლის ბოლომდე ამ ახალგაზრდის Facebook აქტივობა ექსკლუზიურად სააკაშვილის შიმშილობას და გათავისუფლებას უკავშირდებოდა. როგორც ყველა კლასიკური ფსევდო შუაშისტი, ისიც წერდა, რომ ახლა სააკაშვილის წარსულის გარჩევის დრო არ იყო და მხოლოდ მისი სიცოცხლის გადარჩენაზე უნდა გვეფიქრა. ამ გულწრფელ ახალგაზრდას მოგვიანებით ოდნავი გულისწყვეტაც კი არ გამოუხატავს, როცა სააკაშვილმა 2 წლის თავზე გადაწყვიტა, რომ აღარ კვდებოდა და სიმულანტობა პრინციპულად შეწყვიტა. პრემიერის წერილის შინაარს მართველი ძალა სრულად იზიარებს. პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით მცდელობის მიუხედავად შეუძლებელია იმ კავშირების დამალვა, რაც აქციის მონაწილეების კონკრეტულ ჯგუფებსა და ოპოზიციას შორის არსებობს. ხდება ასე წარმოჩენა, რომ თითქოს არის ახალგაზრდების ჯგუფი, რომელიც განსაკუთრებულად შინაარსობრივად თუ ემოციურად ეკითხება ამ საკითხს. თითქოს ამ აქტივისტების ჯგუფს არ აქვს პარტიული კუთვნილება, თითქოს დისტანცირებულები არიან პარტიები და მაგრამ აქვთ პირდაპირი პარტიული დავალებები. ტროტუარებზე, გვერდზე, უკან რიგებში ყოველთვის იქ არიან, ისინი არიან, ვინც იძლევიან მითითებებს და ბრძანებებს იმისთვის, რომ წინ წაწიონ ახალგაზრდა ენერგიით სავსე ადამიანები. ჩვენ არაერთის გაგუცხადებია ბაკურიანის შეხვედრა, კიდე სხვა ტრეინინგები, სადაც იარაღთან დაკავშირებით მოპრობას ასწავლიდნენ ახალგაზრდებს, იქ მოლოტოვის კოქტეილების მოხმარება და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი პირდაპირ მიუთითებს იმას, რომ ასეთი სცენარებისთვის ემზადებოდნენ. ახალგაზრდების ნაწილის მხრიდან პარტიულ ინტერესზე საუბარი ურთიერთბრალდებების მორიგი მიზეზი გახდა. ხელისუფლების კრიტიკის ადრესატები ამბობენ, რომ მართველი გუნდი პროტესტის სრულად პოლიტიზირებას ცდილობს. ჩვენ რომ ყავდეს 10000 პარტ აქტივის წევრი, მე რომ ყავდეს ახალგაზრდული 10000 კაციანი, ბედნიერი ვიქნებოდი. ჩვენ უბრალოდ ხან წინ ვართ, ხან სადაც საჭიროა იქ ვართ, იმიტომ რომ მათთვის მოქნეული თქვენი ხელი არ მოხდეს ჩვენ შვილებს და ჩვენს ახალგაზრდებს. მის მიერ შემოტანილ კანონს ეწინააღმდეგება საქართველოს მოსახლეობა, ეწინააღმდეგებიან ჩვენი პარტნიორები და არავის არ უნდა ეს კანონი შესაბამისად. არანაირი ლეგიტიმური უფლება ამ ადამიანს ილაპარაკოს საქართველოს მოქალაქეებზე არ აქვს. ჩვენს ახალგაზრდობას, რომელიც ათობით ათასი გამოდის საკუთარი სამშობლოს და სახელმწიფოს დასაცავად, უწუნებს IQ-ს, უწუნებს გულწრფელობას, უწუნებს პატრიოტიზმს და გავიღიმოთ აი ამ 5 თვეზე, რომელიც არ იქნება მარტივი, მაგრამ იქნება გამარჯვების გზა.
პრემიერის ღია წერილში საუბარია იმაზეც, თუ როგორ შეიძლება იდეოლოგიის საფარქვეშ საზოგადოების კონკრეტულ ნაწილზე ზეგავლენა მოახდინო. ამის მაგალითად კი ბოლშევიკური მიდგომა მოხავს. ვრცელ მიმართვაში ასევე ვრცლადაა განხილული სახელისუფლებო პარტიის მხარდაჭერის საკითხიც. ირაკლი კობახიძის განცხადებით, დაახლოებით ერთი თვის წინ პარტიამ კვლევა ჩაატარა და ამომრჩევლის მხარდაჭერა გასომა, მათ შორის ინტელექტის დონის მიხედვით. პრემიერი ერთ კონკრეტულ ახალგაზრდაზე საუბრით სათქმელს აზოგადებს. ღია წერილი კი ევროკავშირის წევრობაზე საუბრით სრულდება და ნათქვამია, რომ 2030 წლისთვის საქართველო ღირსებით გახდება ევროპული კავშირის წევრი. ამდენი შეცდომის მიუხედავად, ეს ჩვენი გულწრფელი ახალგაზრდა დღესაც აქციაზე დგას. არც ქართული კანონი წაუკითხავს და მით უმეტეს არც რუსული, თუმცა აქვს რწმენა, რომ ქართული კანონი რუსულია. ხშირად აზიარებს ხოლმე ილიას უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორების და NGO-შნიკების ვიდეოებს, სადაც ეს ადამიანები ათას ტყუილს ამბობენ. ამ ყველაფრის ფონზე დღის წესრიგში დგება საკითხი: ვის უნდა გაჰყვეს ხელისუფლება? საშუალო ინტელექტის მქონე ამ გულწრფელ ახალგაზრდას და მის თანამოაზრეებს, თუ იმ ახალგაზრდას საშუალო ასაკის და ასაკოვან ჩვენს თანამოქალაქებს, რომლებიც გასული სამი წლის მანძილზე მოვლენებს სწორად აანალიზებდნენ. არცერთ ხელოვნურად შემოგდებულ პროვოკაციას არ აყვნენ და სახელმწიფოს სიმყარის შენარჩუნებაში დაეხმარნენ. ერთი თვის წინ საინტერესო კვლევა ჩავატარეთ. გამოვკითხეთ, ამომრჩევლის რამდენი პროცენტი უჭერდა მხარს ქართულ ოცნებას ინტელექტის დონის მიხედვით. რესპონდენტების ინტელექტი, ანუ IQ შევამოწმეთ და ისინი მაღალი, საშუალო და დაბალი ინტელექტის კატეგორიებად დავყავით. კვლევით დადგინდა, რომ ქართულ ოცნებას მარტში ამომრჩევლის 61.3% უჭერდა მხარს. ამასთან მაღალი ინტელექტის მქონე ამომრჩეველში ჩვენი მხარდაჭერა 73.8% იყო, ხოლო საშუალო ინტელექტის მქონე ამომრჩეველში მხოლოდ 45.6%. ზოგადად სახელმწიფოსთვის ყველაზე საშიში საშუალო ინტელექტისა და ცოდნის მქონე ადამიანების დომინირებაა, რასაც დანინგ-კრუგერის თეორიაც ადასტურებს. ამ თეორიის თანახმად, საშუალო ინტელექტისა და ცოდნის მქონე ადამიანებს ახასიათებს თავდაჯერებულობის ყველაზე მაღალი ხარისხი. ცოდნისა და ინტელექტის არ მქონე და თავდაჯერებული ადამიანი რუსულ ტანკზე უარესია. როდესაც 29 წლის გიგლა ბერბიჭაშვილმა 70 წლის ილია ჭავჭავაძეს ესროლა, მას ღრმად სწამდა, რომ თავად იყო პროგრესული გულწრფელი ახალგაზრდა, ხოლო ილია ჭავჭავაძე ჩამორჩენილი არაკეთილსინდისიერი მოხუცი. ბერბიჭაშვილს და მის თანამოაზრე ახალგაზრდებს ეს რწმენა ბოლშევიკურმა იდეოლოგიამ ჩაუნერგა. მსგავსი მეთოდებით მუშაობს ფსევდოლიბერალური იდეოლოგიაც, რომელმაც კოლექტიური ნაცმოძრაობის პირდაპირ და ირიბად მიმდევარ ახალგაზრდებს დააჯერა, რომ სწორედ ისინი არიან გულწრფელობისა და პროგრესულობის მაგალითი ამ ქვეყანაში. ამ ყველაფრის გათვალისწინებით ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ არა ჩემი ნაცნობი გულწრფელი ახალგაზრდის მოთხოვნების მიხედვით, არამედ 29 აპრილს ქართული ოცნების აქციაზე მოსული 200.000 ახალგაზრდა საშუალო ასაკისა და ასაკოვანი ადამიანის კარნახით. ჩვენ ვიმოქმედებთ ქართველი ამომრჩევლის 60%-ზე მეტის დაკვეთით, რომელიც NGO-ების გამჭვირვალობას და შესაბამისად საქართველოს მშვიდობიან მომავალს მყარად და გააზრებულად უჭერს მხარს. ყველა გულწრფელ ახალგაზრდას კი, რომელიც არასწორ გზას ადგას, გულწრფელად ვთხოვ, საკუთარ წარსულ ნაბიჯებს კრიტიკულად შეხედონ, რომ სამომავლოდ მსგავსი შეცდომები აღარ დაუშვან. ასეც და ისეც პირდებით, რომ ქართული სახელმწიფო იზრუნებს ყველა გულწრფელ ახალგაზრდაზე, მათ შორის ისეთებზეც, რომლებიც დღეს შეცდომაში არიან შეყვანილი და ვერაცნობიერებენ, თუ რამხელა უბედურება ააცილა მას ქართული საზოგადოების უმრავლესობამ და მის მიერ არჩეულმა ხელისუფლებამ თავიდან. ყველა გულწრფელ ახალგაზრდას ვთხოვ, კარგად გაიაზრონ, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ვიაროთ ღირსებით ევროპისკენ, რადგან ევროკავშირში შესვლა მხოლოდ ღირსებით არის შესაძლებელი. 2030 წლისთვის საქართველოს სწორედ ღირსებით გახდება ევროკავშირის წევრი ქვეყანა, როგორც დამოუკიდებელი და სუვერენული სახელმწიფო. ღია წერილში გიგლა ბერბიჭაშვილის სახელის ხსენებას მალევე მოჰყვა პრეზიდენტის სტატუსი სოციალურ ქსელში. სალომე ზურაბიშვილი მიიჩნევს, რომ აქციაზე მყოფ ახალგაზრდებსა და ბერბიჭაშვილ შორის ტოლობის ნიშანი მიუღებელია. პრეზიდენტის პოზიციაში მიზანმიმართულ ქმედებას ხედავენ საპარლამენტო უმრავლესობაში. სწორი შეფასება იყო, რომ ახალგაზრდა იყო ის ბერბიჭაშვილი, რომელმაც მოხუცი ილია ჭავჭავაძე მოკლა. და მაშინ რა გამოდის? Რომ წმინდა ილია მართალი, რომელიც ამ შემთხვევაში საქართველოს მთავარი იდეოლოგად არის აღიარებული, საუკუნე უნდა გავიდეს, რომ მე რაღაცას მივხვდეთ. ირაკლი კობახიძემ თავის წერილში თქვა, რომ ახალგაზრდა ვარ, არ არის, ასე ვთქვათ, ინდულიგენცია. ახალგაზრდების შედარება კი არ არის, ზოგადად აქ არის თემის შედარება.
Rusetis Ukraina și șecra de amponze Sakartolos Heli suplebistuis țarene bulipiro bebiesc, idevertisakit hierazet premier Matzeril și accent igageta. Iraglik obahidze ixenebs orietas odzdeorit lismolenebs dambobs rom rusetis agresiis paralelurădm taurobas, concretuli zalebi Ukraina și mebrzolebis gagzavnas de rusetistui sancție bizdace sebas mouzodebnen. Rați iraglik obahidzis ganshadebit Sakartolos sahamtipo interese bizdaziene baikneboda. Premier ministri saubrob იმაზეც, რომ საზოგადოების ნაწილისთვის რუსეთი ოკუპანტი არა საქართველოს, არამედ უკრაინის ტერიტორიების ოკუპირების შემდეგ ახდა, მანამდე კი კულტურის სფეროს წარმომადგენლები რუსეთში კონცერტებსაც კი მართავდნენ. Თბილისის ქუჩებში ისე უძალადობენ, ისე უცნობი ნიღბიანები. მოტეხილობების სხეულის დაჟეჟილობა, ტვინის შერყევა, ამჯერად ამ დიაგნოზით კლინიკაში ბორის ჩელეყუროვა მოხდა, რომელიც ზურაბ გირჩი ჯაფარიძის თანაპარტიელია. თავად ჯაფარიძესაც ორჯერ ჩაუსაფრდნენ. გირჩის ლიდერი აცხადებს, რომ თავდაცვის მიზნით მან დღეს ჰაერში გაისროლა აქვეყნებს თავდამსხმელების ავტომანქანის ფოტოსაც. ფიზიკური ანგარიშსორების გარდა არწყდება მუქარის ზარები სხვადასხვა ქართული და არაქართული ნომრებიდან. Ginebis ძალადობის დახმაურიანი დაკავების ღამე თბილისში შეურაცხყოფელი პლაკატები ცენდება. Გამჭვირვალობის კანონის მოწინააღმდეგეებს ოფისებზე, ფასადებსა და სადარბაზოებში ქვეყნის მტრების და აგენტების წარწერები ხვდებათ. დაზიანებულია ავტომობილებიც. Მოკლედ, ქვეყანაში პოლარიზაცია პიკს აღწევს. ძალადობის ტალღას განცხადებების ახალი ტალღა მოყვა დასავლეთიდან. ხელისუფლებას მოუწოდებენ დაუყოვნებლივ მიიღოს ზომები და გამოძიოს ძალადობის ფაქტები. Malebe gaiktsren, imito ro es zuras gamartkhelma gasrolona misini sheashi. Girchi meti tavisuflebis liderze tavdasqmis mtsdeloba dghis meore nakhevarshi mokhta, informatsia Zura Japaridzem socialur kselshi tavad gaavrtsela. Datsera rom Girchis opistan gacherebuli utskhonomriani avtomobilidan pirbadiani mamakatsi gadmovida da misken daizra. Gadmosula sapirebda meorets, ra drosats Japaridzem misi kutvnili iaragidan gamaptkhileblad gaisrola. Opozitsioneri politikosi ambobs rom orive tavdamsqmeli gasrolistanave gaiktsa. Ushin asave Zura Japaridze saxtan chausapte da ვერი ძალადეს მაზე ახლა ნიარაგე დაუნახეს და დღეს ასევე ოფისთან როცა გადიოდა ზურა დაგემშვიდობა და დაახლოებით ორ წუთში გავიგეთ სროლის ხმა, გამომრთელებელ სროლის ხმა გავედით და ნუ რა ზურას განვიცით არის ის რომ რამოდენიმე ადამიანი იყო ნიღბებით, მე მანქანა გადმოვიდნენ და როცა მე ზურას დაინახეს იარაგეთ ხელში მე უცბად გაიქცნენ. გირჩი მეტი თავისუფლების კიდევ ერთ წევრს ბორის ჩელეყუროვას კი უცნობი პირები ფიზიკურად გაუსწორდნენ. შემთხვევა გუშინ გვიან საღამოს მოხდა. თავდასხმის შედეგად ყურუამ სხვადასხვა ტიპის დაზიანებები მიიღო, აქვს მოტეხილობა და ტვინის შერყევა. სახლებთან ხვდებიან ვიღაცა ვირთხები მასკებში და ნიღბებში, რომ ვერ ამოიცნო ხელკეტები და ურტყავენ ადამიანებს. მეტი არაფერი, 6 ადამიანი დაესხა თავს, ხელკეტები ურტყეს, მაგრამ არაფერი გაუძლია, ეგეთებს და უარესებსაც გაუძლია. გუშინვე დაესხნენ თავს პარტია ახალის წევრსაც. ნოდარ ჩაჩანიძე ყვება, რომ თავდამსხმელები, რომელთა იდენტიფიცირებაც ვერ შეძლო, მას საცხოვრებელ სახლთან დახვდნენ. უკან წამოვიდა ერთი ბიჭი დავინახე, ორი ბიჭი საფინა ბიჭი დაეძრა წინ და გადავირბინე სამანქანო გზაზე, რომელიც განათებული იყო უფრო მეტად და სადაც მანქანები მოძრაობდნენ და ეს ყველაფერი შეხლა შემოხლა გაგრძელდა სულ დაახლოებით 10-15 წამი. წავიქეცი წაქცევისგან, მაგრამ მცირე დაზიანებები უბრალოდ სხეულზე, ასრულებდნენ უბრალოდ დავალებას. დაზარალებულები მომხდარს საკუთარ პოლიტიკურ აქტიურობას უკავშირებენ და თავდასხმებში ხელისუფლებას ადანაშაულებენ. ქართული ოცნების წევრები კი ყოველას მოუწოდებენ წინასწარი შეფასებისგან თავი შეიკავონ. ყველაფერს გამოძიება დაადგენს, აცხადებენ უმრავლესობაში, ამბობენ, რომ ნებისმიერი სახის ძალადობა მიუღებელია, თუმცა ძალადობის წამახალისებელი კამპანია მათი თქმით ოპოზიციამ დაიწყო. Am bulingis da ძალადობის ინიციატივა სამწუხაროდ პირველი სწორედ ამ სატელეფონო ნომრების გამოქვეყნების შემდგომ მოხდა, რომლებიც პარლამენტის წევრებს და სხვა თანამდებობის პირებს ეკუთვნით. ეს იყო სრულიად წარმოუდგენელი და ამორალური ქმედება, ასევე კანონით დაჯადი ქმედება, როდესაც მოხდა ტელეფონის ნომრების და პირად ხასიათის ინფორმაციის გასაჯაროვება კონკრეტული პირების მიერ, რომლებიც არიან სწორედ ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებული. ნებისმიერი ფორმის ძალადობა არის მიუღებელი და დასაგმობი, ყველაფერი დანარჩენზე მიმდინარეობს გამოძიება. საპასუხო ბრალდებები აქვს ოპოზიციას, სადაც ამბობენ, რომ ძალადობრივ ფაქტებზე სამართლებრივი რეაგირების მოლოდინი არ აქვთ. ეს არის ისტერია და ისტერია შეიძლება ვინმე საწყობდეს, მათ შორის იმას, ვინც ამას ჩადის და შესაბამისად ვინც გაილახება არც იმას არ აწყობს, მაგრამ შეუძლებელია, რომ დღევანდელი აი ეს სამარცხვინო საქციელი ამ ქვეყანაში დარჩეს გაურჩეველი. Და ისე რომ ჩვენ არ ვიცოდეთ, ვინ იყო პასუხისმგებელი თავის დროზე ამაზე. ყველაფერს ორგანიზატორები არიან ხელისუფლებაში. ხალხი ძალიან კარგად აკეთებს ანალიზს. ქუჩა-ქუჩა, სახლ-სახლ ადამიანებს დაძლევდნენ და კაციშვილს არ იჭერდნენ და კაციშვილს პასუხისმგებლობაში არ მიეცეს. მეორე გასაგებია, ვინ აკეთებს და როგორ აკეთებს. ძალადობა
იწვევს ძალადობას. ეს არის სპირალი, რომელშიც შეყავს ნაციონალურ მოძრაობას საზოგადოება მთლიანად. სახელისუფლებო გუნდში მიაჩნიათ, რომ ძალადობის ფაქტებს ქვეყანაში ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენები განაპირობებს. შალვა პაპუაშვილი ამბობს, რომ ძალადობას ყველა მხარე თანაბრად უნდა გაემიჯნოს. ხელისუფლების პასუხისმგებლობა კი ყველა ფაქტის სათანადოდ გამოძიებაა. მამუკა მდინარაძის, როდესაც ალიკო ელისაშვილი თავს დაესხა, ის გარეთ რომ გამოვიდა, ჟურნალისტები ეხვეოდნენ მას. და მადლობას უხდიდა. გვახსოვს მაშინ რა რეაქციები იყო, ამასთან დაკავშირებით. ხარობდა ნახევარი ოპოზიცია. ზუსტად ეს ახალისებს საბოლოო ჯამში მოძალადეებს. ხედავენ რომ ეს როლა მოლოტოვის კოქტეილი შეიწყალა პრეზიდენტმა თქვენს რომ შვიდობიანი არის, გმირად გამოაცხადეს ის ვინც პოლიციას წვავდა. რა თქმა უნდა მეორე გვერდში როდგას ისიც ახალისებულია. შემდეგ ამოს თურმე გმირობა ყოფილა პოლიციისთვის ქვის როლა. თურმე თუკი მიზანს ვიტყვირო არის დიადი და მაღალი, შემიძლია ადამიანზე ვიძალადო. ეს არის სპირალი, რომელშიც შეყავს ამ აქციის ორგანიზატორებს საზოგადოება და ეს არის შედეგი ამ სპირალისა. ხელისუფლების პასუხისმგებლობა არის, რა თქმა უნდა, ყველა ამ საკითხის ჩაყოლა და გამოძიება, ყველანაირი ძალადობა არის მიუღებელი. ძალადობრივი თავდასხმების და პოლიტიკური ბრალდებების პარალელურად თბილისის ქუჩებში ახალი წარწერებიც გამოჩნდა. ძველი შინაარსით ერის მტრები, ნაცების მფარველები და უსამშობლოები. არასამთავრობო ორგანიზაციების შენობებზე, საპროტესტო აქციების ორგანიზატორებისა და პოლიტიკური პარტიების ოფისებზე უცნობმა პირებმა პლაკატები და ფოტოები ისევ გააგრეს. წუხალხმაური იყო ვაკეში აბაშიძის ქუჩაზე, სადაც სამხედრო ბლოგერის უჩა აბაშიძის სახლთან რამდენიმე ათეული პოლიციელი იყო მობილიზებული. სტრაიკბოლის ფედერაციის ერთ-ერთი დამფუძნებლის სახლში სამართალდამცველები საღამოს 9 საათისთვის შევიდნენ. რამდენიმე საათიანი ჩრეკის შემდეგ კი ის ბინიდან ხელბორკილებით გამოიყვანეს. სამხედრო ბლოგერს, რომელიც ახლა დიღმის სამართლოში ჰყავთ ცეცხლსასროლი იარაღისა და საბრძოლო მასალის უკანონო შეძენა შენახვას ედავები ან გამოძიება დაწყებულია კიბერდანაშაულის მიმართულებითაც. კიცებულებების სახით შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაკავებული სახლიდან ამოღებული შეიარაღების ვიდეო მასალაც გავრცელა. ძირითადად საუბარი აირსოფტის სათამაშოდ განკუთვნილ სხვადასხვა ტიპის შეიარაღებაზე, პლასტმასის ბურთულებზე და სხვა აქსესუარებზე. სათამაშო იარაღთან ერთად კადრებში ჩანს შაშხალა და გლუვლულიანი სანადირო თოფიც, ასევე სხვადასხვა ტიპის ვაზნები, თუმცა სამხედრო ბლოგერის ოჯახი აცხადებს, რომ ორივე იარაღი უჩა აბაშიძეს გაფორმებული ჰქონდა. ყველა იარაღს ახლა ექსპერტიზა უტარდება. დიღმის მთავარ სამართველოში ბლოგერი უჩა აბაშიძე ახლა ბრალის წარდგენას ელოდება. დაკავებიდან მეორე დღეს ის ადვოკატმა სწორედ წინასწარი დაკავების იზოლატორში მოინახულა და მისი პოზიციები მოისმინა. უჩა აბაშიძეს გამოძიება ცეცხლსასროლი იარაღისა და საბრძოლო მასალის უკანონო შეძენა შენახვას ედავება. თუმცა მისი ინტერესების დამცველი ამბობს, რომ ამოღებული იარაღიდან მხოლოდ ორია ნამდვილი, რომელიც ოფიციალურად ისედაც უჩა აბაშიძის სახელზეა რეგისტრირებული. დანარჩენი იარაღი კი აირსოფტის სათამაშოდ გამოიყენება. მიუმართე შინაგან საქმეთა სამინისტროსაც და პროკურატურასაც მასალების გადმოცემასთან დაკავშირებით. იარაღზე ახლა ძალიან მყარი პოზიცია გვაქვს, რაც აქვს, ის რეგისტრირებულია და კანონიერად აქვს და დანარჩენი აკრძალული არ არის არც ერთის ქონა. Airsoft-ის იარაღებს თოფებს გულისხმობ, ხო, იარაღსაც ვერ დაარქვევ ამას, ეს არის გასართობი რაღაც თოფი. უჩა აბაშიძე სამართალდამცველებმა გუშინ საკუთარი სახლიდან აიყვანეს. ოფიციალური ინფორმაციით საქმეზე გამოძიება ორი კრიტიკული ინფორმაციული სისტემის სუბიექტის მიმართ ჩადენილ კომპიუტერული მონაცემის ან კომპიუტერული სისტემის ხელყოფისა და იარაღისა და საბრძოლო მასალის უკანონო შეძენა შენახვის მუხლებით მიმდინარეობს. თუმცა დაკავებულის ოჯახის წევრები ორივე მუხლთან უჩა აბაშიძის კავშირს გამორიცხავენ. ვარაუდობენ, რომ მისი დაკავება საპროტესტო აქციებში მონაწილეობას უკავშირდება. უჩა არ არის ერთადერთი ადამიანი, ვინც დააკავებს. და მე მგონი ყველა ხდება რას უკავშირდება ეს და რატო ხდება. უჩა უბრალოდ ცოტა უფრო აქტიური იყო. ამოღებულია დიდი რაოდენობით სათამაშო იარაღები. Airsoft-ი არის ცოტა უფრო გალამაზებული ბავშვებს რო სათკაცუნო იარაღები აქვს, გვალტყებს რო ესვიან ერთმანეთს ის. მასზე იყო გაფორმებული ორი იარაღი, რომელიც კი ამოუღეს მაგას, ერთი სანადირო თოფი და ერთი შაშხანა, რომელთაც ის მონაწილეობს სპორტულ შეჯიბრებებში. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, უჩა აბაშიძის საცხოვრებელი ბინიდან უწყება მნიშვნელობა დამოიღო სხვადასხვა სახის ცეცხლსასროლი იარაღი, საბრძოლო მასალა, საბრძოლო ვაზნა და აირსოფტის იარაღები. სამინისტრომ ყველა ეს მნიშვნელობა გადააგზავნა ექსპერტიზაზე. პარალელურად გრძელდება საგამოძიებო მოქმედებებიც.
გვესმის ცალკეული სპეკულაციები გუშინ პოლიციის მიერ ცეცხლსასროლი იარაღისა და საბრძოლო მასალის უკანონო შეძენა შენახვის ფაქტზე დაკავებულ პირთან დაკავშირებით. ამიტომ კიდევ ერთხელ განმარტავთ, რომ მიმდინარე გამოძიების ფარგლებში ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად დაკავებული პირის საცხოვრებელი ბინიდან ლიფტკიცებად ამოღებულია სხვადასხვა სახის ცეცხლსასროლი იარაღი, საბრძოლო მასალა, მათ შორის არაერთი საბრძოლო ვაზნა. ამოღებული იარაღებს შორის არის აირსოფტის იარაღებიც. ამოღებული ნიფტკიცებები გადაგზავნილია ექსპერტიზაზე და გრძელდება საგამოძიებო მოქმედებები. უჩა აბაშიძის საცხოვრებელ სახლთან აბაშიძის 22 ნომერში სამართალდამცველები გუშინ დაახლოებით საღამოს 9 საათზე გამოჩნდნენ. ადგილზე ათეულობით პოლიციელი იყო მობილიზებული. პარალელურად მიმდებარე ტერიტორიაზე შეიკრიბნენ უჩა აბაშიძის მხარდამჭერებიც. მოგვიანებით მათ ჭავჭავაძის გამზირზე მსვლელობა მოაწყვეს, სადაც რამდენიმე პირი დააკავეს. ბლოგერის დაპატიმრების მოტივი მისი აქტიურობაა. ფიქრობენ ოპოზიციაში, სადაც ამბობენ, რომ ამ ფორმით ხელისუფლება საზოგადოების დაშინებას ცდილობს. ოცნება დღეს ნადირობს ეგრეთ წოდებულ აქციის ლიდერებს. ვერ ხვდებიან, რომ აი ეს აქციები რაც ტარდება, იმას ლიდერი უბრალოდ არ ყავს. ამით კიდევ ერთხელ ცდილობს, რომ მოქალაქეები შეაშინოს. მაგათ გონიათ, რომ ვინმე შეშინდება, პირიქით მოხდება. მე უბრალოდ შოკირებული ვარ აბსურდის დონით. თავს თუ მოვიტყვებთ, ახლა ქვეყანაში მიმდინარეობს სადამსჯელო ოპერაცია განსხვავებული აზრის გამო. დევნა. სახელისუფლებო გუნდი ყველას მოუწოდებს გამოძიების საბოლოო შედეგებს დაელოდონ, რადგან მათი თქმით კითხვების პასუხი სწორედ ასე გაეცემა. ამასთან დაკავშირებით ალბათ უფრო დამატებით ინფორმაციას თვითონ შინაგან საქმეთა სამინისტრო და გამოძიება მიაწვდის საზოგადოებას და ეს მოხდება. ასეთი დონე პროპაგანდისა, რომელიც ჩვენ ვიხილეთ გუშინ NGO-ების და რადიკალური ოპოზიციის მხრიდან სოციალურ ქსელში, რომ ასე არასერიოზულად აქციონ საკითხი, რომელიც საკმაოდ სერიოზული არის, არ ვიცი, მე მგონი აჩვენებს საერთო ჯამში თუ რამდენად მოტივირებული არიან სიყალბის გავრცელებისკენ. შეასახეთ სამინისტრომ საფუძველი დაკავების განაცხადა რაც იყო, ასე გამოძიება მიდის და დამატებით დეტალები შეასახეთ სამინისტრო შეგვატყობინოს. უჩა აბაშიძის საქმეს სწავლობს სახალხო დამცველის აპარატიც. დაკავებული წინასწარი დაკავების იზოლატორში უკვე მოინახულა ომბუდსმენის აპარატის წარმომადგენელმაც. რამდენიმე საათის წინ პოლიციამ სახლიდან გამოკითხვაზე წაიყვანა გიორგი მოსიაშვილიც, რომელიც გირჩი ტივის თანამშრომელია, თუმცა ამ დროისთვის გამოკითხვა უკვე დასრულებულია. ამას წინ უძღოდა სააგენტო ForGE-ზე გამოქვეყნებული კიდევ ერთი ფარული ჩანაწერი, რომელშიც მთავარი მოსაუბრეა სწორედ მოსიაშვილია. თუმცა თავად ირწმუნება, რომ მასალა სადაც ის რევოლუციაზე, საბოტაჟსა და დაუმორჩილებლობაზე საუბრობს, ძველია და დამონტაჟებული. არის თუ არა გიორგი მოსიაშვილი გირჩის ჩეგევარა და ავთენტურია თუ არა მასალა, რომელიც დღეს დაიდო, ეს ჯერ დასადგენია, თუმცა ბოლო დღეებში გამოქვეყნებული აუდიო ფაილებიდან ეს ჩანაწერი ყველაზე მძიმეა. საუბარი მიდის ყველაფერზე, წამსვლელი ადამიანების შეგროვებაზე, მათ შორის ყველაფერზეც. ისმის ფრაზები პოლიციისთვის ძალის გამოცლა, გმირთა მოედნის პიკეტირება, თბილისის პარალიზება და შენობებში შევარდნა. საუბარი წყდება სიტყვა რევოლუციაზე. გირჩი მეტი თავისუფლების წარმომადგენელი გიორგი მოსიაშვილი შინაგან საქმეთა სამინისტროში გამოკითხვაზე მოწმის სტატუსით მიიყვანეს. უწყების დატოვების შემდეგ მედიასთან საუბარი არის სურვა, თუმცა განმარტება გააკეთა მისმა ადვოკატმა. პასუხებიდან ირკვევა, რომ მედიაში გავრცელებული ჩანაწერის შინაარსის გარდა მოსიაშვილის მიმართ გამომძიებლებს სხვა კითხვებიც ჰქონდათ, რომელიც აქციების მიმდინარეობას ეხება. არის ორი წლის წინანდელი, ამაზე საჯაროდაც დაიწერა ფეისბუქზე, თავად ჩანაწერში მონაწილე პირებმაც ამაზე პოსტები გამოაქვეყნეს. არის ფაბრიკაცია, არის დაჭრილი, არის მასში მონტაჟის კვალი, ეს ექსპერტიზის დასკვნითაც დადგინდება. ეს გამოძიება სესხლ სამართლის ნომერი 9-ია, არ ვიცი, მაგრამ არის იმ რეპრესიული მექანიზმების ნაწილი, რომელიც ბოლო კვირის განმავლობაში დაიწყო მიმდინარე პროტესტის წინააღმდეგ. საუბრის ჩანაწერი, რომელიც სააგენტო ForGE-მ გაავრცელა საპროტესტო მოქმედებების სხვადასხვა გზებით გამწვავებას, მათ შორის სატრანსპორტო კვანძების ბლოკირებას და დაუმორჩილებლობას ეხება. ამ მასალის მიხედვით ორიდან ერთი მოსაუბრე გიორგი მოსიაშვილია, მეორე პირი იდენტიფიცირებული არ არის. დიალოგის დროს სავარაუდოდ ნახსენებია გირჩი მეტი თავისუფლების ლიდერი. კი, ჯაპარა ხდება იმას, რა ქვია, საპოტაჟის და მაგათ კამანდას. იმ ჩატში არ ხარ ტელეგრამ არხზე ვიძინა ხუიში? მაგას მოუღები კომანდა წერა მოთქინა. ხო, მაგისთვის ვაგროვებ ამ ადამიანებს, რომ აუ, აი დაუმორჩილებლობა, საბოტაჟი და დედის ტი, აუ, აი მაგისთვის ვაგროვებ ამ ადამიანებს, ვინც რა უ ყველაფერზე წავსველები არიან, ყველაფერზე ადამიანის მოკლაზე და იგი თავად ხახონ და დაინახოს, აი ვაფუჭებ რაღაცებს, რა ვატრაგებ. დედა ოპ
პიკეტებთ, რავი საბოტაჟი, დაუმორჩილებლობა, რავ ეხა ვაპირებთ, ეხა არა. ცოტა ხანში ვაპირებთ, გმირთა მოედანი გაუჭედოთ, მაგრამ ეს აკადემზე ავიდეთ და იქ დაუდგეთ, იქ რას მიზავთ, ეს მოგჭა. ჰელფის დედა მოეთხნება, გმირთა მოედანი უმნიშვნელოვანეს კვანძია ტრანსპორტის ტრაფიკის თვალსაზრისით. რა, ეგ რო გაუჭედოთ, ბიზნესს იო დაენტერებათ. ამავე ჩანაწერში აღწერილია გეგმა თუ როგორ უნდა მივიდეს პროცესი რევოლუციამდე. პირი, რომელიც ინფორმაციის წყაროს მითითებით გიორგი მოსიაშვილია, ერთდროულად რამდენიმე უწყების პიკეტირების და პოლიციის ძალების გამოფიტვის აუცილებლობაზე საუბრობს. დაგეგმილი გვაქვს იდეაში ეს ბევრი ადამიანი მიტოვინა, რომ ერთდროულად 10-15 შენობის პიკეტირება მოახდინოთ რა და ფიზიკურად არ ეყოფა ძალა რა და მეთხოვდეთ ეს და რომ მიხვალდა პოლიცია აღარ დაგხვდება, შეხვალდა და რა შეხვალდა. ნება იქ ფიზიკურად არ ეყოფა ძალა პოლიციას. ახლა 4 დაწვის თანამშრომელი რას მიძავს? ისაც აირევია მომას. კი შევარდები. ოვიდე და მე იმას ამოყაროთ და ეს რო გამაკეთებინა ეხლა რა. რა ეს რო ძალიან მალე გამაკეთებინა. ჩათვალე რომ იმათი 1000 კაცი, ერთი 100000 კაცი დაემატება უკვე რევოლუცია. გიორგი მოსიაშვილმა ჯერ კიდევ შინაგან საქმეთა სამინისტროში გამოკითხვამდე სოციალურ ქსელში დაწერა, რომ ჩანაწერის შინაარსი მონტაჟით და სიტყვების ერთმანეთზე მიკერებით არის შედგენილი. აქვე ამბობდა იმასაც, რომ გმირთა მოედნის პარალიზების გეგმა ისედაც საჯაროდ გაცხადებული იყო. ამგვარი განმარტების მიუხედავად ჩანაწერს რევოლუციური სცენარის დამატებით მტკიცებულებად განიხილავენ ხელისუფლების პირველი პირები, მათ შორის პარლამენტის თავმჯდომარე. დასტური ემისი, რაც ასე ჩვენ დიდი ხანია ვსაუბრობთ და რაც ზადდებოდა სხვადასხვა ტრენინგებით. აი ეს რაც იმ წიგნებში და ტრენინგების მასალებში არის, ხო სიტყვა სიტყვით ვიზუალი ვიზუალზე იდება პირდაპირ. დასტურია ამ ყველაფრის, რომ რასაც ნაციონალური მოძრაობა რასაც აკეთებს, არ აქვს ხალხის მხარდაჭერა, არის პოლიტიკური უმცირესობა და ცდილობს დემოკრატიული მეთოდებიდან გვერდის ავლით მოიპოვოს ძალაუფლება ძალადობით და წყლისამღვრევით. ჩანაწერის აუთენტურობას ეჭქვეშ აყენებს ოპოზიცია. გარდა ამისა, დეპუტატების ნაწილი მის შინაარს სერიოზულად არ განიხილავს. მათი განმარტებით მნიშვნელოვანი ის არის, რომ ხელისუფლების დამხობის მოწოდებები პოლიტიკური ლიდერების მხრიდან არ ყოფილა და ცალკეული აქტივისტების მსჯელობა ნაკლებად საინტერესოა. რა არის კლასიკა ჟარის, რომ ესე იჭრება ჩანაწერები, რაღაცა ვიღაცას არეულობის გეგმა აქვს, მე რაღაცა ფაბრიკაციების კიდე შეთხსვა და კიდე გავრცელება. რა თქვა ახლა ისეთი, მე არ ვიცი. 10000-ობით ადამიანი გამოდის აქციაზე, ხო ვინ რას გაიტყვის და იმაზე კომენტარი ვაკეთო. რავი, აქციის ორგანიზატორია, ლიდერია, ვინ არის, რაზე მოკეთებინა კომენტარი. შინასობრივად ისო ფარული ჩანაწერები იდება, ეს უბრალოდ მივთითებს, რომ პოლიტიკურად წააგეს ქართულ ცნებაში და არგუმენტი არ დარჩათ, თორემ როცა ქუჩაში გამოდის 50000 ადამიანი, ყველანაირი ხალხი იქნება. მე მგონი ამ ჩანაწერებში არაფერი არის და შეიძლება ყველაფერიც იყოს, გაიჩნია რა თავრობა როგორი იქცევა. თვითონ ის რომ ფარული ჩანაწერები იდება, ეს რეს თქვენი განაჩენი, რომ უბრალოდ მეტი არაფერი აღარ დარჩათ. ჩანაწერის შინაარსის აყურადღებო და საფრთხის შემცველია უმრავლესობის წევრი დეპუტატების აზრით. მეტიც ისინი სამართლებრივი რეაგირების მოლოდინში არიან. ამასთან მორიგ ჯერზე ოპოზიცია ძალადობრივი მეთოდებით ხელისუფლებაში მოსვლის მცდელობაში ადანაშაულებენ. ეს არის ღია საჯარო მტკიცებულება იმისა, რომ კანონმა უნდა იმოქმედოს და უწყებები დარწმუნებული ვარ ამას გააკეთებენ. ამ ჩანაწერებთან დაკავშირებით მე მგონი ავთენტურობას თვითონ ეს ხალხი დადასტურებს, არა მხოლოდ იმით, რომ ისაუბრეს, არამედ იმითაც, რომ მე საჯარო განცხადებებს აკეთებენ და ახლობთ იგივე შინაარსისას, რომ ისინი საბოტაჟს აპირებენ, რევოლუციას აპირებენ, შესაბამის უწყებები მე იმედი მაქვს, რომ მიხედავენ ამ ადამიანებს და მიუჩენენ თავის ადგილს. ეს მიანიშნებს იმაზე, რასაც ასწავლიდნენ მათ ამ ეგრეთ წოდებულ NGO-ებში. თუ როგორ უნდა მოახდინონ რევოლუცია და როგორ უნდა მიიყვანონ ქვეყანა სრულ დესტაბილიზაციამდე. ამიტომ ეხლა მიდის ამ დატრენინგებული ხალხის რო იყვიან მობილიზება, შეგულიანება, რომ გამოიყენონ ეს ვითარება. აუდიო ჩანაწერი, სადაც გირჩი მეტი თავისუფლების წარმომადგენელი გიორგი მოსიაშვილი ფიგურირებს სააგენტო 4G-მ დღეს გაავრცელა. ამავე პლატფორმაზე ბოლო დღეების განმავლობაში კიდევ რამდენიმე ფარული მასალა გავრცელდა, სადაც ოპოზიციონერი ლიდერების და აქტივისტების საუბრები იყო გაშიფრული. შინაარსი მეტწილად აქციების დაფინანსების მეთოდებს და პროტესტის გამწვავების ფორმებს ეხებოდა.
Საპროტესტო აქციებზე პოლიციელზე თავდასხმისა და ნივთის დაზიანების ბრალდები დაკავებულ ექვსივე პირს აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდა აქედან ერთი რუსეთის მოქალაქეა. სასამართლო პროცესზე დანაშაული მხოლოდ ერთმა დაკავებულმა დავით კოლდარმა აღიარა და განაცხადა, რომ მას სხვა გზა აღარ ჰქონდა. დემონსტრანტი, რომელმაც 9 აპრილის ქუჩაზე პოლიციის მანქანა დააზიანა, მიზეს არ განმარტავს, თუმცა საქმის პროკურორი ირწმუნება, რომ კოლდარმა ძალადობისთვის ფული აიღო. წინასწარი ორთვიანი პატიმრობა შეეფარდა გიორგი კუჭაშვილსაც, რომელმაც გამოძიების მტკიცებით სპეცრაზმოს თავში ბლაგვის აგანი ესროლა, რის გამოც მას ქირურგიული ჩარევა დასჭირდა. პატიმრობაში რჩება დანარჩენი 4 დაკავებულიც, მათ შორისაა ფრიდომ ბუბუტეიშვილი, რომელმაც მძიმე საგნი დაზიანებები მეხანძრე მაშველს მიაყენა. საქმეზე გამოძიება ჯერ ისევ გრძელდება, შინაგან საქმეთა სამინისტრო არ გამორიცხავს, რომ დაკავებულთა რაოდენობა გაიზარდოს. დავით კოლდარმა აღიარა, რომ ჩიტაძის ქუჩაზე მდგარი პოლიციელის ავტომობილი დააზიანა. ის ერთადერთი აქციის იმ 6 მონაწილეს შორის, რომელიც წარდგენილ ბრალს საჯაროდ დაეთანხმა. ახალგაზრდა მამაკაცმა მოსამართლეს დანაშაულის მიზეზიც განუმარტა და თქვა, რომ სხვა გზა არ ჰქონდა. სხვა გზა არ ჰქონდა. როგორც ასე საფრთხე. სხვა გზა არ ჰქონდა, რას ნიშნავს? რას გულისხმობდა ბრალდებულმა არ თქვა. მოგვიანებით კი მიზეზი საქმის პროკურორმა ნაწილობრივ განმარტა. ბრალდების მხარე აცხადებს, რომ დავით კოლდარმა დანაშაულის ჩადენის სანაცვლოდ თანხა აიღო. ერთ-ერთი ბრალდებული აღიარა ჩადენილებას და ამბობს, რომ ეს ყველაფერი განახორციელა ანგარების მოტივით და ამ დროს ანგარების მოტივით და ამ დროს გარკვეული პირები ჩართული იყვნენ ამქმედებაში და მათ წარქმნეს გარკვეულწილად აღნიშნული პირები და ამაზეც მიმდინარეობს გამოძიება. გარკვეულმა პირებმა აღნიშნული ქმედებების გამო გადაუხადეს თანხა. დავით კოლდარი მოსამართლემ პატიმრობაში დატოვა. ადვოკატი მის 5000 ლარიანი გირაოთი გათავისუფლებას ითხოვდა. კაცრი აღკვეთი ღონისძიება გამოიყენა სასამართლომ გიორგი კუჭუაშვილის მიმართაც. გამოძიების ინფორმაციით, ახალგაზრდა მამაკაცმა 16 აპრილს ერთ-ერთ სპეცრაზმელს ბლაგვის საგანი ესროლა. თავის არეში მიყენებული დაზიანების გამო პოლიციელს ოპერაციაც ჩაუტარდა. სამართალდამცველებზე თავდასხმის საქმეზე დაკავებულს პროცესზე არაფერი უთქვამს და დუმილის უფლება გამოიყენა. ჩვენი მხრიდან იყო გირაო შეთავაზებული მინიმუმ 5000 ლარის ოდენობით და თუ მოსამართლის საწირო ჩათვლით და უფრო მეტი რაოდენობით და შეიძლებოდა შეტანა, გადაწყვეტილება არ უნდა გამოეტანა და გირაო უნდა დაეკმაყოფილებინა ჩვენი პოზიცია და უნდა შეეფარდებინა გირაო. საქალაქო სასამართლომ გადაწყვეტილება გამოაცხადა დანარჩენ 4 ბრალდებულზეც და ყველა პატიმრობაში დატოვა. ვაჟა დურგლიშვილი, გიორგი შანიძე და რუსეთის მოქალაქე ანდრეი რაუტბერგი პოლიციამ სახელმწიფოს კუთვნილი ქონების დაზიანებისთვის აიყვანა. ფრიდონ ბუბუტეიშვილის წინააღმდეგ კი გამოძიება პოლიციელზე თავდასხმის მუხლით მიმდინარეობს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ბუბუტეიშვილმა მძიმე საგანი პარლამენტის შიდა ეზოში მდგარ მეხანძრე მაშველს ესროლა. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის თანამშრომელმა სახის არეში დაზიანებები მიიღო. ბრალდებულებს სასამართლოს ხტომაზე სიტყვით არ უსარგებლიათ, მათ დუმილის უფლება გამოიყენეს. ყველა ბრალდებული ინარჩუნებს დუმილის უფლებას და პოზიცია უფრო ნათლად ჩამოყალიბდა მას შემდეგაც საქმის მასალების გადაცემით. ბრალდების ხარის მიერ მოთხოვნილი აღკვეთის ღონისძიება იყო პატიმრობა, რაც სასამართლომ დააკმაყოფილა იმ საფრთხების გათვალისწინებით და იმ არგუმენტების გათვალისწინებით, რაც ბრალდების ხარე უთითებდა. მიმაჩნია, რომ მომეტებულად არსებობს 80 უცხო სამართლის საქმეზე ბრალდებულთა მხრიდან ახალი დანაშაულის ჩადენის საფრთხე. ექვსი პირი გამოძიების ინფორმაციით კონკრეტული მტკიცებულებების საფუძველზე დააკავეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური ვერსიით საქმეში დევს ჩადენილი დანაშაულის ამსახველი კადრებიც. ეს კადრები შინაგან საქმეთა სამინისტრომ გავრცელა. უწყების ინფორმაციით დაკავებულებმა დააზიანეს სამეთვალყურეო კამერები, ქუჩის ინფრასტრუქტურა, სამინისტროს ავტომობილები. ფიზიკური დაზიანებები მიაყენეს პოლიციელებს და ცდილობდნენ საკანონმდებლო ორგანოში შეჭრას. მიმდინარე აქციის პერიოდში პოლიტიკური ლიდერები, აქციის ორგანიზატორები და მონაწილეები არაერთხელ გასცდნენ შეკრების მანიფესტაციის შესახებ კანონმდებლობით დადგენილ ნორმებს. საგამოძიებო უწყებაში არ გამორიცხავენ, რომ დაკავებულების რიცხვი გაიზარდოს. გამოძიება ჯგუფური ძალადობის ორგანიზების, ხელმძღვანელობის, მონაწილეობის, საზოგადოებრივი წესრიგის დარღვევის და სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ობიექტების ხელში ჩაგდების ფაქტებზეც მიმდინარეობს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, სამართალდამცველები საპროტესტო აქციის ორგანიზატორებს და პოლიტიკურ ლიდერებს გამოკითხავენ.
Տղեսնովելի գաղթարոմ Սակարտվոշ ու ախլոս դղեպշի ամերիկի շերտեպուլի շտատաբիս Սախեմցիպո դեպարտամետի սանքցիևիս կորդինացիս ոպիսիս խեմցգոնելի ջիմ ոբրայինի չամոդիս։ Սխարամ կսուրս մաշին չու են գոյքնեբա ձալիան գանսխով բուլի սավարի իմազը դուրազ գավակատև։ Դա ծխադեպս ինտարյուշի սախամցիպոմ դիվնիստան աշեմ ծրոմմաց համավ է դրոսի սավրա։ Սակարտոլոս մտարոբաստան թանամ շոմլոբի Կոչա ճավոխիշուլ մատավիսի գանցխադեպ է չէ ուրածգոպա միակեն արոգորդ սախմցիպոս իսե ուծգեպա սրոմոշեց մրավալից էլի իմսախուր ացխադեպ սագարեոս սակպետա մինիստրի իլիա դարճաշվուլի սապրանգեջի Սակարտոլոսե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 լոս Սիմաղլեզի դա սրուլը տացնով բերևս սակութար պասխիս գելուբաս կյեղնիս ծինաշե չյենի ուծգաբիս հանամշրոմլեմա կանուզ ոմելի ծուրելի շայիտանես Սակարտոլոս էուրոպուլի մոմորլիս շեուկցևադովաշի Շուրնալիս տեպտան շախոդ համդը դղես պրեմիեր միսրի բիզնես սեկտորի սարոմատ գելև շեղթամ, թարոբիս ադմիստրացիաշի գամարդուլ շեխոդ ռազ է իրակլի կոբախից են բիզնես մենեպտան կոյխանաշի արսեպուլի էկոնոմիքուրի Սադաոգ ամը պրոյեկցած չէ խորադրոսած, մատ իրակլի կոբախիձեմ դեկլարիր է բուլատգան ուծ խադրոմ չույնի գզա Եվրոպաշիը։ Սիրիտադի սասովոր թեմա դայետ ոյմասրով բիզնեսի ունդայի ոս ստավիրուրից, ուստատ Սաբոլով շետեին կանոնիսրով ուել ասիսոս միսաղերը։ Մարդարիս այս կանոնի արձամի գիտով։ Իսետ դասկուկա գավոմանքրով շինարսոբրիվատ ռաղացուլերվ է մողթեմ, ալբատ։ Կացովիս թե միշտաբեջներ Արձլիանի ոմիս գանվելովաշի Մոսկովի խարկովիս մեորը օկուպացիիս տույս էպզադեպ բոլոց դա 4 սատի այուկրայնի սիրիտ մեորը կալակիս մի մարդուլեմիտ ռակետեմի բոմբեմի դա կամիկած է դրոնեմի մի պրինոս։ Հանցակութրեմիտ միար խարկովիս ոլգ տանդեբար է ոտխի դասախլեմիս աղեբի շեսաղ է։ Պարավին արիցիս Համիզանի ակս Մոսկովս խարկովիս աղեբա ուպերուլի զոնի շեքնատու ուկրայինուլի արմիս խուրադղեբիս գադատ անասխամի մարդուլ է բազերոմելիս Հարկոս դրոնևիտ գույանգամի չէ ուտի է, սա միսն է դասախլ է բուլի բունգտեպի գաղթամ, դա իծոս սամի դա դազիան դա աթովի չենովա, դաշավ դա օրի ադգիլոբրիվի մա չորիս թերտմետից լիս բավշի, լուսլմա ձալև մա Հարկովշի
Vovchanskidan, შვიდობიანი მოქალაქეების ევაკუაცია განხორციელდა. Უკრაინამ რუსული თავდასხმებისგან ხარკოვის სასაზღვრო ტერიტორიების დასაცავად სარეზერო დანაყოფები გაგზავნა. Ტერი სამწუხარო დაუმჯობესებს საკუთარ ტაქტიკას. Თუ 2022 წელს შაჰედის დრონები 300-400 მეტრის სიმაღლეზე დაფრინავდა, ახლა ეს სიმაღლე 2 კილომეტრამდე გაიზარდა. Ეს ართულებს მათი ჩამოგდების პროცესი, იმიტომ რომ მათი აღმოჩენის საშუალებები ასეთ სიმაღლეზე არ მუშაობს. ხარკოვის გარდა რუსეთი მასიურად უტევს დონეცკსაც. ოკუპანტები 15-ჯერ დაესხნენ თავს ოლქის 3 რეგიონს. დაზიანდა 10-ობით სახლი, დაიბომბა ხერსონის 15 დასახლებაც. Წუხელ რუსულმა ძალებმა 6 სარაკეტო და 80 საჰაერო დარტყმა განახორციელა უკრაინული ჯარისა და დასახლებული პუნქტების წინააღმდეგ. თავდასხმა განახორციელეს შაჰიდის ტიპის უპილოტო აპარატებით. იერიშები დაფიქსირდა ბილოპილის, კონსტანტინივკისა და სუმის ოლქების დასახლებებში. საარტილერიო ცეცხლის ქვეშ მოექცა დონეცკის, ხარკოვის, ჩერნიგოვისა და ლუგანსკის ოლქებიც. უკრაინელი ჯარისკაცები ცდილობენ ფრონტის ხაზზე თავდაცვითი პოზიციების შენარჩუნებას. ოკუპანტებმა შეუტიეს სუმსაც. ბოლო 24 საათის განმავლობაში ოლქზე 73 თავდასხმა განხორციელდა. დაზიანდა ინფრასტრუქტურა, არიან დაშავებულები. დნეპროპეტროვსკის ოლქში ნიკოპოლზე თავდასხმის შედეგად 2 ადამიანი დაიღუპა. Რუსეთის თავდასხმები აღმოსავლეთ უკრაინაში ბოლო დღეებში გაძლიერდა. ანალიტიკოსების ვარაუდით, კრემლის მიზანია დასავლეთის სამხედრო დახმარების კიევში ჩასვლამდე ტაქტიკური მიღწევები უზრუნველყოს. დასავლეთის მხარდაჭერის გამოსახატად ჩავიდა კიევში ევროპარლამენტის პრეზიდენტი. რობერტა მეცოლასა და ვოლოდიმირ ზელენსკის ერთობლივი პრესკონფერენცია განგაში სიგნალის ჩართვის გამო შეწყდა. ევროპარლამენტის პრეზიდენტი თავშესაფარში გადაიყვანეს. Роберта, თავს როგორ გწნობ? ახლა ჩვენ უკეთესი წარმოდგენა გვაქვს იმაზე, თუ რას განიცდით ყოველ დღე. უკრაინის სამხედრო დახმარების გასაძლიერებლად გერმანია სამ ჰაიმარსის სარაკეტო გამშვებს შეიძენს შეერთებული შტატებისგან. გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრმა განაცხადა, რომ სარაკეტო სადგურები ამერიკის შეერთებული შტატების შეერაღებული ძალების მარაგიდან გამოიყოფა, თუს კი გერმანია გადაიხდის. ყაზის სექტორში შექმნილი ვითარება შეერთებულ შტატებსა და ისრაელს შორის ურთიერთობების დაძაბვის მიზეზი ხდება. ცეცხლის შეწყვეტის მოლაპარაკებები ჩიხშია. საერთაშორისო ზეწოლის მიუხედავად ბენიამინ ნეთანიაჰუ გაჩერებას არაპირებს. ჯო ბაიდენი უკვე მერამდენეთ აფრთხილებს თელავევს, რომ რაფახში შეჭრის შემთხვევაში იარაღის მიწოდება შეუჩერებს, თუმცა ისრაელი ირწმუნება, რომ მას საკმარისი შეარაღება აქვს და მიზანს ამერიკული დახმარების გარეშეც მიაღწევს. რაფახს თავს მილიონზე მეტი პალესტინელი დევნილი აფარებს. ომის კაბინეტის განმარტებით ისრაელის ავიაცია ქალაქზე ტილოვან ავიადარტყმებს ახორციელებს. ნეთანიაჰუ მოსახლეობას არწმუნებს, რომ ჰამას რაფახში 4 სამხედრო დაჯგუფება დარჩა, რომელთა განადგურების შემდეგ გამარჯვება მიღწეული იქნება. ისრაელის დაზვერვა ასევე დარწმუნებულია, რომ ტერორისტები სწორედ რაფახში მალავენ 7 ოქტომბერს გადაცემულ მძევლებს, რომელთა დახსნის მოთხოვნით ნეთანიაჰუს წინააღმდეგ საპროტესტო აქციები თითქმის ყოველდღე იმართება. ჩვენ არ ვაპირებთ საარტილერიო ჭურვების გაგზავნას. ვაშინგტონი ისრაელისთვის საარტილერიო ბომბების გადაცემას არაპირებს. ჯო ბაიდენის ამ განცხადებამ თეთრ სახლსა და ნეთანიაჰუს ადმინისტრაციას შორის ურთიერთობა გაამწვავა. მე მკაფიოდ განვაცხადე, რომ თუ ისინი რაფახში შევლენ, მე მათ იარაღს არ გავუგზავნი. იარაღს ქალაქში საბრძოლოლად გამოიყენებენ და ეს არასწორია. მოლაპარაკებებში, რომელიც ეგვიპტის შუამავლობით დაჯგუფება ჰამასსა და ისრაელს შორის მიმდინარეობდა, ჩართული იყო ვაშინგტონი. ისრაელი ტყვეების გაცვლასთან დაკავშირებით შეთავაზებას არ დათანხმდა და რაფახში შესვლის გადაწყვეტილება მიიღო, რასაც შტატების მხრიდან უარყოფითი რეაქცია მოყვა. რაფაში სამხედრო ოპერაცია კიდევ უფრო შეასუსტებს ისრაელის პოზიციას მსოფლიოში და გააღრმავებს მის დისტანცირებას პარტნიორებთან, რომლებიც იზიარებენ ჰამასის დამარცხების მიზანს. ამერიკის პოზიციას ისრაელის პრემიერმა უპასუხა და განაცხადა, რომ რაფახს ტერორისტული დაჯგუფება ჰამასი აკონტროლებს. ნეთანიაჰუს თქმით, ისრაელის სახელმწიფოს უსაფრთხოების უზრუნველყოფისთვის სახმელეთო ოპერაციის დაწყება აუცილებელია. გავაკეთებთ იმას, რაც ჩვენი ქვეყნის დაცვა სჭირდება. თუ ისრაელს მოუწევს მარტო დგომა, მარტო დავრჩებით. ამასთანავე ჩვენ ვიცით, რომ მარტონი არ ვართ. ყველგან ყავს ბევრი ღირსეული ადამიანი, რომელიც ხარს გვიჭერს, რომელთაც სიმართლე ესმით. საზღვისპირა ქალაქ რაფახში ისრაელმა საჰაერო დარტყმები დღეს უკვე განახორციელა, რასაც შვიდობიანი ადამიანების სიცოცხლეც ემსხვერპლა. ტერიტორია ომის დროს ჰუმანიტარული ბანაკის ფუნქციას ასრულებს, სადაც ამ დრომდე 1,700,000 პალესტინელი ლტოლვილი რჩება. ფალაფელი ვიყიდე, ადგილს ვეძებდი რომ მეჭამა, მაგრამ ჭურვის ჩამოვარდნა გავიგონე და დავარდი. თავი გადახსნილი მქონდა, ამერიკულ ჰოსპიტალში წამიყვანეს.
რაფახში მყოფმა პალესტინელებმა ისრაელის მთავრობის გაფრთხილება სასწრაფო თვით ევაკუაციის შესახებ უკვე მიიღეს. გარკვეულმა ჯგუფებმა ღაზის სექტორში შემავალი გზა გადაკეტეს, საიდანაც ქალაქი ჰუმანიტარული ტვირთით მარაგდებოდა. მე ვფიქრობ, რომ ამერიკელები აიძულებენ ჩვენ მთავრობას ჰამას საკვები მისცეს. არც ჩვენ და არც მთავრობას ეს არ მოგწონს. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ სატვირთოების შესაჩერებლად. გვიხარია, რომ ამას ვაკეთებთ. ისრაელს ცეცხლის შეწყვეტისკენ მოუწოდებს გაერო. ადამიანის უფლებების დაცვისა და ჯანდაცვის ორგანიზაციები გარდაუვალ ჰუმანიტარულ კატასტროფაზე საუბრობენ. ჩვენ მივმართავთ ყველას მსოფლიოში, სასწრაფოდ გვჭირდება კონფლიქტის შეწყვეტა, რათა ბოლო მოეღოს პალესტინელი ხალხის სიკვდილს. ღაზაში ომის დაწყებიდან დღემდე ქალაქ რაფახს თავი 2 მილიონამდე ადამიანმა შეაფარა. მშვიდობიან მოქალაქეებს რაფახში გადასვლისკენ თავად ისრაელის მთავრობა მოუწოდებდა. თუმცა დღეს ქალაქი მოსალოდნელი საფრთხის გამო უკვე დატოვა 100,000 ადამიანმა. რამდენიმე წუთის წინ განცხადება გაავრცელა შინაგან საქმეთა სამინისტრომ, რომელმაც ასევე გამოაქვეყნა დაკავებული საღიარებითი ჩვენება. მაღალი საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე ქსურ საზოგადოებას მივაწოდოთ ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტროში მიმდინარე გამოძიების შესახებ. როგორც საზოგადოებისთვის ცნობილია, პოლიციამ 8-9 მაისს ბოლო პერიოდში გამართული აქციების დროს ჩადენილი დანაშაულების კერძოდ პოლიციელზე თავდასხმისა და ნივთის დაზიანების ფაქტებზე 6 პირი დააკავა, რომლებიც წინასწარ პატიმრობაში იმყოფებიან. პერსონალური მონაცემების დაცვის მიზნით შინაგან საქმეთა სამინისტრო არ დაასახელებს იმ პირის სახელსა და გვარს, რომლის ჩვენებასაც ახლა გავაცნობთ. საზოგადოებას დაკავებულთა შორის ერთ-ერთი პირი სამართალდამცველებთან მიცემულ ჩვენებაში აცხადებს, რომ ის 16 აპრილს იმყოფებოდა საპროტესტო აქციაზე, რა დროსაც მან გაიგო პოლიტიკური ლიდერების, კერძოდ ნიკანორ მელიას, ალეკო ელისაშვილის, ნიკა გვარამიას, გიორგი ვაშაძე, ზურაბ ჯაფარიძისა და კიდევ ერთი მისთვის უცნობი მამაკაცის საუბარი იმის შესახებ, რომ ისინი ახალგაზრდებს გარკვეული დავალებების შესრულების სანაცვლოდ გადაუხდიდნენ გარკვეულ თანხას. დაკავებული ასევე აცხადებს, რომ ის თავისინებით მივიდა პოლიტიკურ ლიდერებთან ერთად ყოფ მამაკაცთან და გამოთქვა მზაობა თანხის მიღების სანაცვლოდ შეესრულებინა მათ მიერ მითითებული დავალება. ბრალდებულის თქმით, მან დავალების მიმცემი პირებისგან მაშინვე მიიღო თანხა 1200 ლარი. ბრალდებული ასევე აცხადებს, რომ მთავარი დავალება იყო პოლიციელებისთვის შეურაცხყოფის მიყენება, მათი გაღიზიანება, გამოწვევა, სამართალდამცველების ყურადღების მიქცევა და ასევე სხვადასხვა საპოლიციო ინფრასტრუქტურის დაზიანება. დაკავებული აღიარებს, რომ ამ მიღებული დავალება შეასრულა, რაზეც მეტყველებს კადრების და მან დააზიანა საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის ბალანზე არსებული ავტომობილი. ამის ამსახველი ვიდეო მასალა მან თავად გადაიღო. შინაგან საქმეთა სამინისტრო დაკავებულის თანხმობით აქვეყნებს ჩაწერილ ვიდეო ჩანაწერს ჩვენებების ნაწილს, სადაც ბრალდებული ყველაფერს თავად აფიქსირებს. ახალგაზრდებს ფული რაღაც გადაგვეწოდებია და
Ამდღევანდელი ამბები დასრულებულია, ასეთ იყო დღევანდელი დღე 10 მაისი და კურიერი 9 საათზე. სადაც საათზე კი პრემიერი მინისტრი მედიის კითხვებს უპასუხებს, რომელსაც რუსთავი ორი პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებს. ჩვენ კი დღეს ამ თვალსაზრისით მუშაობას ორ შაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის. ნახვამდის.